კულტურა, სპორტი, საინტერესო ადამიანები და მათი ისტორიები, დღის აქტუალური თემები და მნიშვნელოვანი მოვლენები. ხოლო სამუშაო დღეს 9:00-დან 9:15-ზე რადიო ათინათის ეთერში რუბრიკა დილის ჩართვა. Традиционно там дрос 9:00-დან 9:15-ზე рубрика Дилис чартвис дроам. ჩვენ ყავს არაჩვეულებრივი სტუმრები სტუდიაში. Салом Перцваниაც ჩემთან ერთად არის. Дила მშვიდობის Саломе. მოგესალმებით, იკო. მოგესალმები რადიო თინათის მსმენელს. მინდა ბედნიერი დღე გისურვოთ, წარმატებული დღე. და შეხება ჩვენ დილის ჩართვის თემას. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ პროექტზე ქალთა გაძლიერება ცვლილებებისთვის, რომელიც 2013 წლიდან ხორციელდება. მინდა აქვე აღვნიშნო, რომ პროექტს ახორციელებს საქართველოს სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრი გაეროს ერთობლივი პროგრამის გენდერული თანასწორობისთვის ფარგლებში. რა თქმა უნდა, ათინათი არის პარტნიორი ორგანიზაცია, რომელიც სამეგრელში ერთგვარად ახორციელებს ამ პროექტს. მაშასე დღეს ამ პროექტის კოორდინატორი, სწორედაც სამეგრელოში ასოციაცი ათინათის წარმომადგენელი ქალბატონი ლალი გამისონია შემოვიდეთ და სტუდიაში მასთან ერთად გვანცა კიკალიშვილი, თორსის ქალთა საინიციატივო ჯგუფის ხელმძღვანელი. ქალბატონებო, მოგესალმებით, კარგად გამოიყურებით და მინდა ძალიან დიდი მადლობა გითხრათ მოგზაინებისთვის. ზოგადად ხალი პროექტის შესახებ ძალიან მოკლედ რო გითხრათ და შემდეგ უკვე ფორუმის შესახებ გითხრათ, რომელიც ახლახან გამართა. მოგესალმებით. ქალთა გაძლიერება ცვლილებებისათვის პროექტი დაიწყო 2013 წელს და მიმდინარეობს დღემდე. ეს არის პროექტი, რომელიც არის ორიენტირებული და მიზანმიმართული ქალების გაძლიერებაზე, როგორც ჩანს უკვე თვითონ სახელწოდებიდან. პროექტში ქალბატონებს აქვთ შესაძლებლობა, რა თქმა უნდა, მამაკაცებთან ერთად იზრუნონ თავიანთ თემზე, ითანამშრომლონ თვითმართველობასთან და სწორედ ეს გაძლიერდება, ესეთი გაძლიერება აძლევთ შესაძლებლობას შეცვალონ მათ ირგვლივ არსებული მდგომარეობა, დაწერონ პროექტები, შეიტანონ ეს განაცხადები და, ვთქვათ, განახორციელონ ერთგვარად საინტერესო ინიციატივები, რომელიც სასარგებლო არის თემისთვის. აი, სამეგრელოში რომელ სოფლებს თუ თემს მოიცავს, ასე ვთქვათ, ეს პროექტი? სამეგრელოში ამ ეტაპზე ჩვენ მოიცავთ 4 მუნიციპალიტეტს, ეს არის სენაკის მუნიციპალიტეტი, ხობის მუნიციპალიტეტი, მარტვილის და აბაშის მუნიციპალიტეტები. თითო მუნიციპალიტეტში ერთი ან ორი თემი არის ჩართული და წელს შემოგვიერთდა ჩხოროწყუს მუნიციპალიტეტი, რომელიც ძალიან აქტიურობით არის გამორჩეული, როგორც ახლები, ესე მე ვუწოდებ, და ეს ნამდვილად დასაფასებელია. ლალი, რატო გახდა აუცილებელი მსგავსი პროექტების, ასე ვთქვათ, წარმოება, წამოწება ჩვენს რეგიონში და არ მარტო ჩვენს რეგიონში, ჩვენს რადიო მსმენელს რო უთხრათ? მე ესე ვიტყვი, რომ მოდი დავამატებ იმას, რომ არა მარტო ჩვენს რეგიონში არის, სამეგრელოსთან ერთად კახეთიც ახორციელებს აი ამ პროექტს და ვფიქრობ, რომ ქალებისთვის, ქალბატონებისთვის, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო აი ჩვენი პოტენციალი, ჩვენი არსებული, ვთქვათ, შიდა რაღაც ძალები, ეს ყველაფერი აკუმულირებული ყოფილიყო და რეალურად ძალიან სასარგებლო საქმეზე იყოს, ვთქვათ, გადანაწილებული. სწორედ ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი მიზანი. რომელ აქტივობებს გამოარჩევდი 2013 წლიდან მოყოლებული ახორციელებ თქვენ ამ პროექტს? რომელი აქტივობებია ყველაზე დასამახსოვრებელი და რა არის ის ძირითადი მიღწევები, რომელთაც შეგიძლია უკვე ამ წუთისთვის იამაყო? შემიძლია ვთქვა, რომ აი პირველი პერიოდი თუ გავიხსენებთ, პირველ პერიოდს, როდესაც ჩვენ ნოემბრის თვეში, მოდი ესე ვთქვათ, ნოემბრის თვეში ყოველთვის გვაქვს ესეთი ინიციატივა, როდესაც სათემოს წარმომადგენლები, ლიდერები და მათი ჯგუფები აკეთებენ პრობლემების იდენტიფიცირებას სოფელში, თემში და შემდეგ თვითმართველობაში აკეთებენ ამ პრობლემების წარდგენას. თავიდან სკეპტიკურად გვიყურებდნენ, რა თქმა უნდა, ქალები ხართ, კარგი, ახლა რა ნახეთ ისეთი და თქვენი ადგილი სადაც არის, ამასაც მიგვითითებდნენ ძალიან ესე აშკარად, მაგრამ დღეს ვფიქრობ, რომ ეს შეიცვალა და ამიტომაც ამ პრობლემების წარდგენის პროცესი და ზოგადად ეს ინიციატივა ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ გვისმენენ, ჩვენს ქალბატონებს უსმენენ და ეს უკვე აძლევთ შესაძლებლობას, რომ მათთან ერთად მიიღონ და გადაწყვიტონ ეს პრობლემები. ძალიან დიდი მადლობა, ლალი. ასევე მინდა სათემო ლიდერთა ფორუმზე კითხვა, რომელიც ახლახან გამართა და შემდეგ უკვე შეკითხვით გვანცასთან გადავალ. კი ბატონო, 2016 წელს 20-21 ოქტომბერი კაჭრეთში გამართა სათემო ლიდერთა ფორუმი. ეს ფორუმი ყოველ წელს ტარდება და ძალიან მნიშვნელოვანია ჩემი აზრით.
ამ ეტაპზე ფორუმზე ჩვენ მიმოვიხილეთ ესეთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხები, როგორც არის სათემო ინიციატივების განვითარების პროცესი, ისტორიული რაკურსი, ძალიან მნიშვნელოვანი იყო არსებული მდგომარეობა და გამოწვევები, ვთქვათ, აი ამ საკითხთან მიმართებაში ადგილობრივი თვითმმართველობის გამოცდილება, რომელიც ძალიან კარგად ამ რომელზეც ისაუბრა ლაგოდეხის მუნიციპალიტეტის გამგებლის პირველმა მოადგილემ, ბატონმა გიორგი ბოკერიამ, საოცრად კარგი ინიციატივები აქვთ ერთობლივი თემთან ერთად და ამით გამოირჩევა ეს მუნიციპალიტეტი და მე ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ ეს მუნიციპალიტეტის, თქვათ, ეს გამგებელი, მისი მოადგილეები იქნება რაღაც მოვიწვიოთ და შევახედროთ სხვა მუნიციპალიტეტის წარმომადგენლებს და ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩემთვის და მე ფიქრობ, რომ ქალბატონებისთვის ახალი ეს ტიპ პოლონური მოდელი, მოქალაქის ბიუჯეტი, რომელზეც საქართველოს დემოკრატიული განვითარების კავშირის დირექტორმა ლევან ხინთიბიძემ ისაუბრა. ამაზეც შემიძლია ცოტა მოგვიანებით ვთქვა, შეიძლება მას კიდევაც დავუთმოთ რაღაც ცალკე ერთი შეხვედრა, იმიტომ რომ სერიოზული და საინტერესო თემა არის და აქვე იმყოფებოდა დიდი ბრიტანეთის ასე იგი გამოცდილებაზე ისაუბრა ანგუს მაკაბმა. ძალიან საინტერესოა და გვანცას მინდა ვკითხო, ვიცი რომ ინიციატივების კონკურსი იყო გამოცხადებული, სადაც გვანცას საპატიო მესამე ადგილი აქვს მოპოვებული. რა შემდგომარეობა მდგომარეობდა გვანცა ამ კონკურსის არსი, ასე რომ ვთქვათ, და რას ეხებოდა თქვენი იდეა, რომ მოგვიყვეთ? მოგესალმებით, მივესალმები რადიო ათინათის მსმენელს, მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის და იმ შესაძლებლობისთვის, რაც გაუზია რომ მსმენელს. რაც შეეხება ინიციატივების კონკურსს, ეს იყო ის ინიციატივა, ანუ ჩვენ ქონდა თავისუფლება აგვერჩია ამ წლის განმავლობაში ჩატარებული, ჩვენს მიერ ჩატარებული ინიციატივა და ეს წარმოადგენდა საზოგადოებისთვის. რაც შეეხება თორსის ქალთა საინიციატივო ჯგუფის ინიციატივა, ეს იყო 2016 წლის მიმდინარე პროექტი გვაქვს, სიცოცხლე გარემოს, რომელიც ეხებოდა ჩვენი სამკი სოფელში შესასვლელი 3 კილომეტრიანი გზის დასუფთავებას, ეკალბარდებისგან გაწმენდას, საინფორმაციო ბანერების განთავსებას, ნაგვის ურნების შეძენას. რადგან ვიფიქრეთ, ყველაზე მნიშვნელოვანი იყო ეს პროექტი გაგვეტანა და გაგვეცნო საზოგადოებისთვის, ჩავთვალე ნომინაციაში მიიღო მონაწილეობა. და როგორც თქვენ აღნიშნეთ, მესამე ადგილზე გავედით კახეთის ჯგუფთან ერთად, მე ორმა ადამიანმა გავიყავით მესამე ადგილი. ძალიან კარგი იყო. აგრეთვე მნიშვნელოვანია ასეთი ფორუმების არსებობა, რადგან იქ ხდება უნარჩვევების შეძენა, ახალი უნარჩვევების შეძენა, გამოცდილებები, გაზიარება და ერთობ გვაძლევს იმის შესაძლებლობას, საშუალებას, რომ ჩვენც რაღაც გადმოვიტანოთ, მივბაძოთ მათ და პირიქით გავაკეთოთ. ეს თვითონაც საინტერესო ფორუმი წარი მართა. მოგვიყევით რა ხდება თქვენთან თორსაში. აი, ვიცი რომ ძალიან საინტერესოთ ახორციელებთ თქვენს ძალიან ბევრ ინიციატივას, რომელს გამოარჩევდით და რამდენი ქალი ყავთ შემოკრებილი თქვენს გარშემო, ამაზეც როგითხეთ თქვენცა? 2013 წლიდან ჩართულები ვართ ამ პროგრამაში. ერთი წლის განმავლობაში ჩვენ გავიარეთ ტრენინგები და სულ ჯგუფში ვართ 8 აქტიური ქალბატონი. ეს მხოლოდ ჯგუფის წევრები არიან, მაგრამ მხოლოდ 8 ადამიანს არ შეუძლია იმ დიდი აქტივობების განხორციელება. ამიტომ თამამად შემიძლია ვთქვა, თითქმის მთელი სოფლის ქალბატონები და არა მარტო ქალბატონები. დიახ, მოიცით გარშემო სოფლებიც ერთგვარად შემოიკრიბეთ და გარშემო სოფლების საჯარო სკოლის მოსწავლეები, აქტიური ქალბატონები, ადგილობრივი მცხოვრებლები და ასევე არა მარტო ქალბატონები, ამას მინდა ხაზი გაუსვა, აქტიურად მამაკაცებიც, რადგან ვფიქრობ საზოგადოება ქალი და მამაკაცი, ამიტომ მათი ერთობლიობა აუცილებელია ყველა პროექტში. და ხელს უწყობთ ახალგაზრდათაობის ჯანსაღ ინფორმირებას, სწორ მიმართულებებს ვაძლევთ, ჩვენ სწავლობთ, ჩვენ მათ ვასწავლით და აი ამ პროცესში ვართ. როგორ შეადარებით 2013 და უკვე 2016, როგორი პროგრესი გაქვთ, აი როგვითხრეთ? ამჩნევთ პროგრესს? უფრო მეტი ენთუზიაზმი თუ არის სიტყვაზე იგივე მოსახლეობაში, ქალბატონებში? პროგრესი ნამდვილად არის, რადგან საკუთარ თავშიც ჯგუფის წევრებმაც განვითარდეთ, ესე ვთქვათ, ტრანსფორმაცია, სხვა გავხდით, თუ რაღაც ეჭუგებარებოდა თავიდან, ეხა უკვე მყარად ვართ, ჯერ რასაც ვაკეთებთ და უფრო თამამად ახორციელებთ, სხვა დავაჯეროთ იმაში, რასაც ჩვენ ვაკეთებთ. უკვე მაგალითებმა აჩვენა, პროექტებმა აჩვენა, რომ ქალებს შეუძლია მის გაკეთება
და ვფიქრობთ რომ შემდგომი საქმიანობები უფრო მყარი იქნება და უფრო მისაბაძი გავხდებით სხვებისთვის ეს სხვა ქალბატონებად რომ გააკეთო მსგავსი აქტივობები. ეი როგორ მოვიდნენ ეს ქალბატონები თქვენამდე? ინფორმაცია სად გავრცელდა, როგორ გაიგეს ამ თქვენი ორგანიზაციის შესახებ, ამ პროექტის შესახებ, საინტერესოა ესეც. პირველი ეს იყო 2013 წელს, როგორც აღნიშნეთ, ათინათი წარმოადგენლები ლალი და ირაკლი მოვიდნენ ჩვენთან, ანუ ჯერ დაუკავშირდნენ თემის გამგებელს და იქიდან განხორციელდა თემის გამგებელმა ჩვენ შეკრება, ანუ აქტიური ქალბატონები და ყველაფერი დაიწყო იმ დღიდან. იქ შეირჩა ჯგუფის ლიდერი, რომელიც შემდგომ ახორციელებდა იმ ქალბატონებთან ურთიერთობას. და როგორც კი დაიწყო და უშოთ პროექტების განხორციელება, ჩვენ ეგ პირველი რაც იყო გავაკეთეთ Facebook გვერდი, სადაც განვათავსეთ ჩვენი აქტივობები. და იმდენად პოპულარული გახდა ეს პიარი, ესე ვთქვათ, სოციალურ ქსელში, ძალიან ბევრმა ქალმა გაიგო, ძალიან ბევრი გვიკავშირდებოდა. რომ როგორ გავაკეთოთ, ჩვენ როგორ მოვიქცეთ, ან თქვენთან რო ჩავერთოთ და სწორედ იქიდან წამოვიდა ეს იდეა, რომ სხვა სოფლის ქალბატონებიც ჩართულიყვნენ ამ პროცესში. ლალისოს რაღაცა დამა. მე დავამატებ, რომ ზუსტად მე მგონი მეორე ან მესამე პროექტის განხორციელების პროცესში გვანცას ჰქონდა ესეთი იდეა, არა მარტო გვანცას, ეს რა თქმა უნდა ჯგუფთან ერთად, რომ რატო მარტო ერთ სოფელში. მინდა აღვნიშნო აქ, რომ განსხვავებულია თორსა იმით, რომ არა მარტო თავის სოფელში ახორციელებს, არამედ ჩამოგვითვლის გვანცა, ეს არის ხამისკური, ხეთის თემი და პირველი მაისის თემი. ფაქტურად პროექტის მსვლელობისას, ანუ დაწერის პროცესში გვანცამ გააკეთა ძალიან დიდი საინფორმაციო შეხვედრები ამ თემებში და შესთავაზა ის ვთქვათ იდეა, რასაც ის განხორციელებასაც აპირებდა მომავალში. ეს პროექტი იყო სიცოცხლის ცოდნა სინათლეა ბოდიში და ფაქტურად და იყო ქალბატონებისთვის, ქალბატონებზე იყო ორიენტირებული, მაგრამ აქ მინდა აღვნიშნო, რომ აი რატო ვამბობთ დღეს დილიდან, რომ მამაკაცებთან ერთად იყო ძალიან დაინტერესებული ერთი ახალგაზრდა 16 წლის, რომდანაც მე მახსოვს, ბიჭი, რომელიც ჩაერთო ამ პროცესში და დანარჩენი ყველა ქალბატონი იყო, მაგრამ ეს ბიჭი ფაქტიურად ყველა ტრენინგს, ყველა შეხვედრას, ყველა რაღაც ინიციატივას არ მოგვეშვა, სულ ჩვენთან იყო და ესეც ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი იყო. აქედან მოდის სულ გვანცა აი ამ ინიციატივით, რომ ის სამი თემი პლუს თორსა. ლალი, მე ერთი კითხვა მაქვს კიდევ, შენ სოფელში გიწევს ხოლმე ქალებთან შეხვედრები და საინტერესოა რაი რას როგორ ფიქრობ, რას ფიქრობ, რა არის ქალებისთვის აი წინსვლის წარმატების შემაფერხებელი მიზეზი? რას ვიტყვი ახლა? მოდი დავიწყოთ იქიდან, რომ რატომ მუშაობთ ჩვენ სოფლებში? ქალაქს მეტი შესაძლებლობა აქვს, რა თქმა უნდა, ქალაქში მეტად შესაძლებელია ჩაერთოს ქალბატონი, მაგრამ სოფლებში ძირითადად არის ის პერიოდი და პროცესი, როდესაც თქვათ ეს სივრცე, სადაც შეუძლიათ დაჯდნენ, ისაუბრონ რაღაცაზე, თქვათ თქვან, მიიღონ გადაწყვეტილება, ნამდვილად არ არის და ფაქტურად ეს რაღაცა თქვათ ტენდენცია არ არსებობდა. სოფელში ახლა როდესაც უკვე არსებობს ესეთი ცენტრები, ხედავენ, რომ თუ ერთ ქალს შეუძლია, მეორეს შეუძლია, ესე იგი მეც შემიძლია. და სწორედ მე ვფიქრობ, რომ აი ძალა ერთობაშია და ერთად გაკეთებული საქმეები უკვე აძლევს შესაძლებლობას, ჩვენს გვაძლევს შესაძლებლობას ვთქვათ, რომ ეს გაძლიერებული ქალბატონები არიან სწორედ ჩვენი ძლიერი საზოგადოების წევრები და ძალიან კარგი საქმეების, მოდი, გამკეთებლები კაცებთან ერთად, მამაკაცებთან ერთად. ძალიან დიდი მადლობა თქვენ საინტერესო საუბრებისთვის. რაოდენ სამწუხაროდ არ უნდა იყოს ჩვენი საეთერო დრო იწურება უკვე, ჩვენთვის განკუთვნილი დრო. დამშვიდობებამდე, რა არის ის უახლოესი ინიციატივები, უახლოესი სამოქმედო გეგმები თუ არ ვიცი იდეები, რომელიც გინდათ რომ განახორციელოთ და ამით უკვე დაგამშვიდობებით? უახლოესი იდეები, ეს არის აუცილებლად ჯგუფი ჩამოყალიბდება არასამთავრობო ორგანიზაციად, რომელიც გააგრძელებს აქტიურად ხალთა გაძლიერებას, ანუ ჩვენ რაც ვისწავლეთ, ვეცდებით რომ ვასწავლოთ მათ და ყველა დაინტერესებული პირისთვის იქნება ღიაობა იმისა, რომ გავზიაროთ ჩვენი ცოდნა.
და გამოცდილება. მეც დავამატებ ჩვენი პროგრამის ანუ სამომავლო გეგმები, ეს არის ნოემბრის დასაწყისში, ჩვენ უკვე ვაკეთებთ როგორც ყოველწლიურად 13 წლიდან ვახორციელებთ პრობლემების წარდგენას მუნიციპალიტეტში და ქალბატონებთან ერთად, თქვათ ადგილობრივ თვითმმართველობასთან ერთად და გვეიმედება რომ ბიუჯეტის თქვათ განხილვის დროს და დაგეგმარების დროს ისინი გაითვალისწინებენ იმ პრობლემების მოგვარებას, რასაც მიაწოდებენ ჩვენი თემების თქვათ ლიდერები. ლალი გამისონია და გვანცა კიკელიშვილი იყვნენ დღეს ჩვენ დილიშართვის სტუმრები. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონებო, თქვენ საერთოდ შენიერი დღე მინდა გისურვოთ და ლამაზე. შეგახსენებთ რომ დღეს ჩვენ საუბრობდით პროექტზე ქალთა გაძლიერება ცვლილებებისთვის, რომელსაც საქართველოს სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრი ახორციელებს. დაგემშვიდობებით ეკო, იმედია რომ ეს ინფორმაცია თქვენთვის საინტერესო იყო და ყველა ქალბატონს მინდა წარმატებას უსურვო. მე დარწმუნებული ვარ ჩვენ რადიო მსმენელმა საინტერესო ინფორმაცია გაიგო დღეს დილით რადიო ათინეთის ეთერიდან. რა თქმა უნდა საჭირო და მნიშვნელოვანი პროექტია, რომელსაც ახორციელებთ, წარმატებებს გისურვებთ. დილის გადაცემა გრძელდება, მე კი სულ რამდენიმე წუთში შემოგერთდებით რუბრიკით პრესის. კულტურა, სპორტი, საინტერესო ადამიანები და მათი ისტორიები. დღის აქტუალური თემები და მნიშვნელოვანი მოვლენები. ხოლო სამუშაო დღეს 9:35-ზე რადიო ათინეთის ეთერში რუბრიკა დილის ჩართვა. დილის ჩართვა.